Oge salme bit tsurpesom svenelebo, tventan resmi Ali Babaevi, sakartvelos Azerbaijanebis eronul kongresi. Gavamakhvileb ramodenime sakitsqze dges tven kuradgebas da rats namdulat dges titeuli adamianistvis saintereso'a. Es sakitxebi aris bolodros masmedis urtiortoba sazogadoebastan. Da ratkma onda me rogorc Azerbaijaneli akhshpotebuli var imedis eterši gasuli siujedit rotsa Azerbaijan sakartvelos Azerbaijan dasakhlebu rayonshi dmanishi rotsa sazogadoebis nazeli stumrebi atarebdnen ghonisiebas elat bayrami ase kvia am ghonisiebas რომელიც მნიშვნელობა ის არის რომ ამისი ბარიდან რომ მიდიან თაში ადამიანები ის იკრიბებიან იქ ზეიმობენ და იქ დღესასწაულია ასეთი საზეიმო დღესასწაულია ამ დღესასწაულს როგორც იმედის ეთერიდან იყო როცა გუბერნატორი ულოცავს ამ ღონისძიებას რაიონის ხელმძღვანელობასთან ერთად სტუმრები გამოდიან იქ სხვადასხვა სპორტული თუ კულტურული ღონისძიებები დაარდება, მშვიდობით ყველაფერი დამთავრდა, მაგრამ ძალიან აღმაშფოთებელი ფაქტია, რომ როცა იმედის ეთერი აკეთებს გადაცემას, ამით იმედის ტელევიზიამ პროვოცირება გააკეთა აზერბაიჯანელ საზოგადოების საქართველოში, რომ აი სეპარატიზმი თურმე ყოფილა, თურმე ტერიტორიულ მთლიანობაზეა ლაპარაკი და ეს საკითხი ჯერჯერობით ის ჯერ გაუნათლებელ საზოგადოების იმ წარმომადგენლების აზრზე დღეს არის რომ ბორჩალო არის აზერბაიჯანის საინგილო არის საქართველოსი ეს უკვე მე მგონი ეს დრო წასულია ჩვენ უნდა ვიფიქროთ რანაირად უნდა დავსახოთ რომ ამ ორ ხალხ შორის ურთიერთობა იყოს ნორმალური ძმური მეგობრული ურთიერთობა ჯერ იქიდან ავიღოთ რომ ორი ქვეყანა საქართველო და აზერბაიჯანელი აზერბაიჯანი არის სტრატეგიული პარტნიორი მეგობარი ქვეყანა საქართველო არის და ისეც აზერბაიჯანი არის ევრაზიის ესე იგი კალიდორი ერთმანეთს მიმართ ეკონომიურად კულტურულად ყველა დონეზე ყავდება მაგრამ არის ადამიანები რომლებიც უნდა ამ ორ ხალხს შორის საქართველოს აზერბაიჯანელების პროვოცირებით უნდა რომ ქულები ჩაიწერონ მაგრამ მათ არ გამოუვათ არც იმედის ის ჟურნალისტებს არც იმ ესე იგი ადამიანებს რომლებიც ამის იმედია არ გამოუვათ იმიტომ რომ ჩვენ შორის არის ისტორია ჩვენ შორის არის დღევანდელი დღე როცა ეს ურთიერთობა ღრმავდება ეკონომიურად და ეს ორი ქვეყანა ერთმა მე რამდენჯერმე მითქვია რომ როგორც საქართველოს ჭირდება აზერბაიჯანი ისეც აზერბაიჯანს ჭირდება საქართველო ამიტომ ამ საკითხზე ჩვენ იმედის ტელევიზიას პირდაპირ თხოვთ რომ ბოდიში უნდა მოიხადოს აზერბაიჯანის საზოგადოების წინაშე ესეთი დეზინფორმაციისთვის მე მინდა მეორე საკითხზე გავამახვილო თქვენი ყურადღება იმასთან დაკავშირებით რომ საქართველოში ქართული ენა როგორც სახელმწიფო ენა წლების განმავლობაში რამოდენიმე დამოუკიდებლობის მერე რამდენი ხელისუფლებაც მოვიდა ძალიან დიდ იმედებს ამყარებდნენ რომ საქართველოში ქართული ენა როგორც სახელმწიფო ენა უნდა განვითარდეს რა თქმა უნდა პირველ რიგში იმ ხალხისთვის რომელიც ხალხს საქართველოში ცხოვრობს და მათი ენა როგორც თავისი ენა ასევე სახელმწიფო ენა ქართული ენა აუცილებელია უნდა ისწავლონ. ამ მიმართულებით ძალიან ბევრი ლაპარაკი, ძალიან ბევრი პროექტები, რამდენი შეხვედრები, მაგრამ ჩვენ შედეგს დღემდე ვერ ხედავთ. დღევანდელი პარლამენტის ესე იგი დადგენლებით რომ მიღებულია კანონი სახელმწიფო ენის ქართული ენასთან დაკავშირებით ჩვენ მივესალმებით იმიტომ რომ დროა უკვე საქართველოში სტიმული უნდა მივცეთ იმ ადამიანებს რომლები ადამიანებიც ქართული ენა იციან და ქართულ საზოგადოებაში ინტეგრირებული არიან სამწუხაროდ წლების განმავლობაში ყურადღება არ ეთმობოდა
და არ იყო არავით არის სტიმული იმ ადამიანებს, რომლებიც ქართული ენა იციან. ავიღოთ სახელმწიფო სტრუქტურებში ყოველთვის უპირატესობას აძლევდნენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც პათხალი მაჟით, რომლებიც ასრულებდა პირნათლად, ასრულებდა ზეწოლებს გაღალბებებში და იმებში ხელი ქონდა ჩარეული თავისი ხალხის წინაშე, აი იმ ადამიანებს აძლევდნენ სტიმულირებას. დეპუტატად ირჩევდნენ კი არა, ნიშნავდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც საერთოდ ქართული ენა არ იცოდნენ და 4 წლის განმავლობაში სალაპარაკო ენას მაინც სწავლობდნენ. მაგრამ საგანმანდო მდგომარეობასთან დაკავშირებით ისინი საერთოდ 0-ი ტოლი იყო. ამ მიმართულებით მე იმედის ვამყარებ, რომ ახალმა კანონმა, ახალმა ხელისუფლებამ უნდა შეისწავლოს და მისცეს სტიმული იმ ადამიანებს, რომელი ადამიანებს ნამდვილად ღირსი არიან ქვეყნის და პატივსაცემენ პირველ რიგში სახელმწიფო ენას, როგორც ქართული ენას. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად აუცილებელია უნდა იყოს შენარჩუნებული თავისი დედა ენა, ეს აზერბაიჯანული ენა იქნება თუ სხვა ენა, უნდა ვცეთ პატივი, უნდა მოხდეთ კადრების მომზადება როგორც ქართული, ასევე აზერბაიჯანული ენებზე. ამაზე უნდა იზრუნოს სახელმწიფო და რა თქმა უნდა, დღევანდელ შეხედულებით ჩვენ რო შევხედოთ არა, სიტუაცია თითქმის იმ დონეზია, რა დონეც იყო მაგალითად 9 წლის განმავლობაში თუ უფრო ადრე ავიღებდით. ჩინოვნიკი, რომელიც ქართული ენა არ იცის რეგიონებში თუ სადმე სახელმწიფო მოხელე, იმან როცა ქართული არ იცის, კანონები არ იცის, თავისი ქვეშემდომს ვერ მოაწოდებს იმ დავალებას და ინფორმაციას. პლუს იმას თავისი საზოგადოებაში, თავისი რაიონში თუ თავისი დაბაში ის თუ ვერ მიაწოდებს ის დირექტივებს, რაც სახელმწიფო იღებს, არა? აი ესეთი ადამიანები დღეს ძალიან ბევრია, ძალიან ბევრია, რომლებიც ამიტომ არის, რომ დღეს საქართველოში რაც ხდება რეგიონებში და სოფლებში ძალიან ნაკლებობა არის, იმიტომ რომ იქ ინფორმაცია ცენტრიდან ადგილობრივი ინფორმაცია არ მიდის.